راس غولي سخمبس ريليفوري دا آرا أوردينالوري ديزايني شكلني ساموسيس ماكي مايسيرة زم شكلنا دا سعر تشوري سوت أرمتة بسات ميختي آرا شو لبريبي برندي برندي زدام بود نبلي راد كلاوند ناراتيف شيرتيان دا بدا زاليان غوا خاربس مايس كايرتيان بنا ناراتيف شي بمومات بوري كرياتيفي موجود أنا بوري كامر جوبا موجود أنا تينا غوبا بيس كادا لاخوي سخادا سخا مقالي تيتس موجود أنا تخادية دا سعر تشوري سو بازريس أرمتة بدا زاليان نشنو لوانيا رودسات كارتول ناتس أرس كارتول برند سختابي تاسيتي بروفيسيوناليزمي شكلنا زدا تنادز غويا مقبا ميسيت ارمت ابا ارم خلوت ساكرتولوشي ارمت سايرتشوريسو بازارزت رات اوپرو متي ادمياني گاگويت سنوبس ميتو كتسي تخاديا دادبيتي كوتخيت روگور گزنوب تاوش چوين تن ستوديشي او گادا ساروات ارو اسيتي اورا ارو راويت اي مارتلا ساخشي مگوني اس زاليا كارديا ساوبريس داساتريشي زاليا ديدي مادلوبا امس اغنيشتيس ايركيت اسيتي چاردگنيستويس اوغرمسي مادلوبا موبرزانيبيستويس دا راتكماوندا ام كمنيلبيستويس روملیت اغاپتوانيبس اوامراو مومرگيبس دا مناخولس چوين اخا قادربي ساشوالبات گوكنيبات ხადია მაყურებელი აუცილებლად დაინტერესდება იმ არაჩვეულებრივი მართულებით რომელსაც ემსახურება მაესირაძე და ძალიან დიდი მადლობა კიდევ გზავნილებისთვის რომელიც მოგვიტანე შენივე დიზაინიდან მინდა აღნიშნო დილიდანვე მზად ვართ მოძრაობისთვის go girl ეს ეკუთვნის სმაკის ხომ ასეა რა თქმა უნდა ძალიან ყველა ის დეტალი რომელიც ახლა ჩვენს წინაშეა ეკუთვნის სმაკის და თავად დამფუძნებელი სმაკი ხო პრინციპი მეც სმაკი ვარ ესე სმაკია და რა ვიცი საიდან მოდის სახელწოდება სმაკი სმაკი მოდის სამხატვრო აკადემიიდან ზუსტად მაგდროს შემარქვეს სმაკი და მე ის მას მე სუსმაკი ვარ. რატომ სმაკი? იმიტომ რომ ასეთი გემრიელი ხარ. აა, იმიტომ რომ კი. ზუსტად შეურჩევიათ სახელი. არამხოლოდ გოგო არ მაქვს ბრენდიც ასეთი შეიქმნა გემრიელი. კი ბატონო და კიდე ერთ ძალიან მიყვარს რაღაცა ღვინის წრუპა და სმაკი. ანუ ესეც რომ გავშალოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ღვინის ტრადიციები და კულტურული ღირებულებები სწორედ ამ მართულებით და ის არაჩვეულებრივი ნიშა რომელიც საქართველოს უჭირავს ასევე მსოფლიო ბაზარზეც და დღითიდღე უფრო და უფრო პოპულარული ხდება ქართული ღვინო და ჩვენი რა თქმა უნდა 8000-იანი ისტორია. შესაბამისად შერწმულია მაიასთან სამშობლოს ღირებულებები, სიყვარული სამშობლოს ხელოვნებაში და სტილში რომელიც არაორდინალურია, ასეა წოდებული სწორედ არაორდინალურად და დიზაინი რომელიც არის ძალიან საინტერესო შექმნილი. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ საწყიში. ჯერ პირველადი პროფესიული არჩევანით დავიწყოთ სამხატვრო აკადემია ახსენე და აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ ამ არაჩვეულებრივ უნივერსიტეტს აკადემიას რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ადამიანებს ზრდის და გაუზრდია აქამდე და ძალიან საამაყო მიმართულებით. კი და ძალიან დიდი მადლობა მათ. იყო რა თქმა უნდა ძალიან როგორ ვთქვა ძალიან რთულია იყო თავისუფალი ხელოვანი. ყველგან რაც უნდა იყოს ძალიან გზღუდავენ და მაგ დროსაც კი იყო რაღაცები ისეთი. სწავლის პროცესში ხო, სწავლის პროცესში, იმიტომ რომ მაინც ანუ რაღაცა რაც არის, რომ ეს უნდა, ესე უნდა დახატო, ესე უნდა დახატო, ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს და მე არ მინდოდა. ამ კრეატიული მიმართულება. მე არ მინდოდა ნატურების ესე დახატვა და მინდოდა რაღაცა კრეატიულად მინდოდა უფრო. შენი ხედვა გქონდა. ხო, დეკორატიულად და სულ დეკორატიული რაღაცები მქონდა, ბოთლები დეკორატიული და ტიპე ვერ ხვდებოდე, რომ ეს რა იყო და რაღაცა ვერ ხვდები გამსვლელი დამიწერე. და საბოლოო ჯამში გამსვლელიც დაგიწერე. აი დღემდე რომ შეხედავთ, უნდა სამ პიჯაქს არის ძალიან ჩაულებრივი და მე ხარც რომ მოტრიალდები სულიც სხვა სამყარო გხვდება აქ. აი ამ სამყაროს შექმნისთვის მაია მინდა სწორედ ამაზე გავამახვილო ყურადღება. ხშირ შემთხვევაში წარმატების გზაზე გვხვდება ძალიან ბევრი წინაღობა. აი ჩვენ გვაქვს ხელზე ძალიან კარგი მინიშნება, ესეც მინდა რომ წავიკითხოთ. ამოტვიფრული ჩემი საყვარელი ტატუა Fight for success, იბრძოლე წარმატებისთვის. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი იმ წარმატებისა, რომელიც ახლა უკვე სახეზეა, რა გვაძლიერებს და როგორ ხვდებით გამოწვევებს. ესე იგი, გვაძლიერებს სიყვარული, აუცილებლად, აი უპირველეს ყოვლისა სიყვარული საქმისადმი და ზოგადად სამყაროს მიმართ, მაგრამ რაც გიყვარს შენ საქმეს, ხო რასაც აკეთებ, ის აბსოლუტურად მე გიყვარს და როცა გიყვარს ესე შენი საქმე, დარწმუნებული ვარ, აბსოლუტურად high level-ამდე ახვალ ადამიანი, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე, აი ცით რა არის, შეიძლება აი იმუშაო, ძალით იმუშაო, მაგრამ სადღაც მოგბეზრდება ძალით იმუშაობა, იმიტომ რომ ის არ არის შენი, შენ არ გიყვარს და ზუსტად წარმატებისთვის აუცილებელია საქმისადმი დიდი სიყვარული და რა თქმა უნდა უზარმაზარი შრომა. როდი შეგიყვარდა დიზაინი? აუ, რა ვიცი. დელი ცხოვრება მიყვარს. სულ მიყვარდა. აი, რა, აი თავისუფლად შეთქი, კი ბატონო, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი საქმიანობა სულ მიყვარდა.
მოთხოვნა, იმიტომ რომ მოთხოვნა საკმაოდ დიდია, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არამხოლოდ საქართველოს ბაზარზე, არამედ რამდენიმე ქვეყნის დაკმაყოფილება გვიწევს და კი რაც უფრო მეტად გაიზრდება, მით უკეთესი. რადგან მოთხოვნა მაღალია, მიწოდებაც უნდა იყოს მაღალი და ამისთვის ადამიანების შემოერთება საჭიროა, ხარჯიც იზრდება, ბიზნესიც იზრდება. ყველაფერი იზრდება, რა თქმა უნდა. მე ამდენი რაღაცის კონტროლი მე შენ თვითონ, ანუ თაიც რა არის, რომ ანუ წაღან როგორც ვახსენე, რომ თავარია საქმისად მის სიყვარული, ისეთი სიყვარულით ვაკეთებ ყველა ან ყველაფერში ვარ აბსოლუტურად. აი მაქსიმალურად მე ვარ თითქმის ყველაფერში. მყავს რა თქმა უნდა დამხმარეები, თანამშრომელი, ისინც ან იდეალურები მყავს, მაგრამ რამდენი თანამშრომელიას მაქვს? სამი. სამი რაღაც სამი ადამიანი აი ამდენ მნიშვნელოვან მიმართულებას აგვარებს და აკეთებს. ესე იგი ძალიან მობილიზებული სამი ადამიანი. კი ბატონო, კი, ძალიან მობილიზებული, ძალიან უყვართავიანთი საქმე და მადლობა მათ, რომ ესეთი გუნდი შევიკარი და ესე რაღაცნაირად ბოლომდე ვუტევთ ამ გამოწვევებსაც, ამ სირთულეებსაც და ამ წარმატებასაც. სად იქნებას მაგი? ვერაზე, აქვე, ახლა. საწარმო გვაქვს? არა, პატარა სახელოს, ნუ ისეთი. პატარა, რომელიც საკმარისია შექმნა. კი ბატონო, სრულიად საკმარისია და სულ მანდვა წარმატ უკეთ პრინციპში მაქედან დავიწყე ესე აქტიური მუშაობა და დღემდე მანდ ვარ. და საინტერესო სად იყიდება სმაკის არაჩვეულებრივი პროდუქტები? აა, სმაკის არაჩვეულებრივი პროდუქცია იყიდება ბერლინში. მის გადაგდების არაჩვეულებრივი მანერა, კი ბატონო. ესე იგი, პრინციპში საქართველოს მაღაზიაში არ არის, ანუ იმიტომ რომ ეს არის ხელნაკეთი და ყოველთვის მირჩენია ხოლმე, რომ აი ზუსტად ადამიანს ჰქონდეს მორგებული. სამასი, იმიტომ რომ აი რაღაცა შეიძლება ერთი მოდელი გაკეთო, ესე ემიემი, ანუ ზოგს ხო აქ ისე ცოტა, ანუ რაღაც ყოველს უნდა მოარგო, არ არის ესე მარტივი, ხო უცებ შეკერო და დაკიდო და გაყიდო და მაგიტო ადამიანმა გემრიელად, ჩემი მიზანი იგი რომ ადამიანი გემრიელად რომ მოირგოს ეს ყველაფერი, აუცილებელია მის ტანზე შედამზადდეს ეს ყველაფერი. თან თვალისთან ვიღაცის მაგალითად რაღაცა ოდნა ფერი, ეს ფერი არ მოწონს და ცოტა ფერს ხوار შემიცვლა, კი ბატონო, რა პრობლემაა, იმიტომ შენთვის იქნება ეს და მთელი გულით, დიდი უზარმაზარი გულით ვაკეთებ თითოეულ მოვლენას. მოხარებლის კომფორტი და კმაყოფილება. კი ბატონო, იმიტომ რომ მაგალითად არ მოხარებელი სხვადასხვა რაღაცეების და ძალიან მომწონს რაღაცას გემრიელად ხმარობ. ეს ყველაფერი ჩემიდან მოდის. სმაკის მომხარებელი ხარ ძირითადად? აი, ცით, მაგრამ მარტო სმაკის მომხარებელი. აი, სხვა ჩარს სმაკის მომხარებელი ცოტათი ვარ. იმიტომ რომ ძირითადად ანუ ისეთ საგიჟეთში გვიწევს ცხოვრება, რომ აი სპორტულები ამოიწვი უნიფორმი და დადიხარ ბოტასები და წავიდა ირბინე ლილოში სამგორში. ანუ ქსოვილებს შოულობ საქართველოსშიც. კი. კი, ამ ეტაპზე საქართველოში, მაგრამ მე ალბათ იქნება იმის ფუფუნება, რომ სადმე წახვიდეს შენ ჩიერჩიო ქსავილები და იყიდო ისე ჩემი. ეხლა გავიხსენოთ დეფილეები, გავიხსენოთ აუცილებლად საიდან დაიწყო წარმატება, რა თქმა უნდა, წარსულიც. ეს გამოწვევები, რომელიც ამდენი დაგხვდა წინ დარწმუნებულია, როგორც უკვე აღნიშნეთ საწყისში, წარმატების გზა კიდევ უფრო მეტად არის გამოწვევებით სავსე, ხო? ძალიან გვაინტერესებს მაგალითები, როგორ გადაულახავთ კრიზის მენეჯმენტი, როგორ მოდის, როგორ მოდის ის უნარები. კრიზის მენეჯმენტი, რაღაცა ის სული მეკრება ეგეთ. აცაზრა მიდისაბერ, მაგრამ ძალიან რთულია საქართველოში ამ პატარა ბაზარზე რაღაცის გაკეთება და წარმოება და აქედან კიდე რაღაც დიდ ვარსკვლავ ვისროლო, რომ სადღაც რომელიღაც კონტინენტზე მაგარ ადგილას მოხდეს რა. კი ბატონო. და აი დოდიდგანვე იყო ეგ პრობლემები, იმიტომ რომ აი და სხვა ჩერს აი იყო მომენტები, როდესაც რაღაცას აკეთებ, რაღაცას შეიღებ მონაწილეობას, იღებ, აკეთებ, ამზადებ ამ კოლექციას, ბრაღ და ჩაწყვეტილი ხარ, აღარ გაღებინებენ მონაწილეობას. ესე ძალიან რთულია, მაგრამ იყო ასეთი შემთხვევები. კი, იყო ასეთი შემთხვევები რამოდენიმე და უბრალოდ აი თუნდაც აი ვახსენებ იმას, რომ ბავშვობაშიც როცა რაღაცა ჩემი შეკერილი რაღაცები მეცვა, რა თქმა უნდა, ხა ბავში როცა ხარ, არ არის ეს კარგად და ის სუფასოვანი ნამუშევარი, ხო? იყო რა თქმა უნდა იქ რაღაცა ისეთი რეპლიკები, ისეთ რაღაცები მესმოდა ისე, მაგრამ აი არ დავყარე ფარხმალი ბავშვობიდანო. ესე იგი, ეხლა ვაცნობიერებ ამას, როგორ მიყვარდა მე ეს, ანუ ჩემი საქმიანობა
ماشين رو أي قل أي تكمس قلك أدل جامعري إسرائيل تاي تونا تك أدمي يشيت أنا رات وخسنة إسرائيل تام سخريس تريوتيب كيبات أنا كيبات أنا ميت أنا إنه آمي تمين دك ولس ميت سما قالي ترى رات روجر تارون ده تاجي بلوك أن أي ما تلو بتشي موجخس رو أرستو ده ساري قوي إسرائيل تاي تابلوك بيرو أي شيء نزارش أي تواد شيء نزارش أي تواد شيز قطبي خو شيز قطبي أري قوي ميت أنا قل لازم شو أني ساد أي شيء مكفي ده بس أرزوس أروخ تبع أرزوس قط أرستو تادمي يس أروخ تبع شيز قطبي شيز قطبي ده تشاك أتا بلوک قرارگذاری بیست شش سال بسات آرت گاز اکثرا بلوک آرتیست هست. پیش که دونه میسه میتی گاز کنی. در آبیت میداره خوان خویلا شما که تادامیاس او قرار دست اویش میده بالوم دمیه تو اسپیرو لکشی بالوم دمیه تو زمیداره علی مگیز کرد کارش میزانی اون دام اوی قط اوتیل ولاد میزان شیم شود سانیست تو سس آو که بعد آن دام یه وقتی اتی میزان رو ملک چنان پیکش داره ملک سرگ بلوارد سمت هواری داده بیکی که بعد آن تو چه میدن گام دینار مگر که دایمی بیکاو پیروی رو مثلا رو ملک سس ترگات سب سوکه تبدیت ای قط ماشین که هوز ربات سوکه تبدیت هم میخواد تی میسازد زن ای ایستی وار خیارولی زن دادی وار که تیکت میخواد گارت با موسیقی ات سه قرار بذم مگر ادزان اکتیوری وار زان اکتیوری مگر ای ساک میسازد سه خب آنوس رادیکال از گانس خواب بولی وار ساک بساک میاد ساک میاد ساک میاد میاد داخل شو خدا سرت شورس بازار در رگرگا خودی رگرگا و دیتا اسیگی جر تا ویدن اکادمی رو دارم تا ور میرک چه از چه می نامش رو بیای دو سایت زه یکی دمیل زم ترند آنلاین که بات آنو یک میل زم ترند رو گویند میگوید منت الیا با ام ویکسه ام ویکسه ام ویکسه ام ویکسه فشن ویکپش میگه منت الیا اول میگه میتونم ماشین ساک میاد زویری غیر دم منت الیا بیس میگه بده دبینه سبز ور میگه پس چطور با یک نولی میشه؟ که بذار میبینی شاید اینه که گانس خدا بدن عربین اردام پیناست. خیلی خیلی دب مولا پارک ببی. ای سوادش شور سه خد صد آخرشی تو دام چیر دام نخود. کی دو میومار تاوت؟ کی دو میومار تاوت؟ ایم دی راگ. اکلیامس پروس خورده خب آمی. زن اکلیامی تو را ای اخلاق ریال ورد خان دو نویمبرشیون دعای مرتضی مدتی کرده ولی سعی نمیکنم میبیخواد ازیت من اصلا به مگر میشتیس سعی میکنم منتیلی اوبیستانه منتیلی اوبیستان آره من پیرکید من پیرکید آنو اوپاسات میکه تا منم اوپر زمیت آرد زلیان موتسون چه میدم شاورا بیدا که تا خواست رو میگه منتیلی اوبیدا از رسپسات ما تا زن دیدی من دلو بایم ترسی تراغت سبی ایسی سپی شانس بیا رو ملی چارون دا گاوش و خیلی دم آره ساده ساده پیرکید پاکنیست تو زلیم نشنالوانی ایسی یاد که ماونده زوست اتارو میرا ویزخرم می زخرم می ساکرتول دنوار، ای ساکرتول، آنو ساکرتولش نبود. ساکرتولش کی بود؟ کی بود؟ امید داری روی پرلینش مغازهش روی ایده به چند نمیشه. ای ات آمدت پرلینی رو گری آخه ام دنی که از آمد گنده چادیس مغزاورب سمان داتوریل. ایک مغازهش رو ایده لوبل. دیو بیش سر چاون. اینستاگرام ز فیسبوک سر پاول و سایدان وارد ولی شکشی ای آقا اون تایو آرودی مرتلانو آن آخر وقت اتبت تایو اکسا کارتول بگنی رو مرت اوی سر در آن طور مس از خواگان از خواه که قنبشیت کی یاره ریسه تیره قطعا نو قطعا اینوواتوره بیه خود تزان میخواد دست تو خرد سخل تی پس خریدن در قطعا نو وقت پانسر بیشکنه چه به میار مگ آنو سری میمار طول باغه بولی اما زنده ویسا ابرو تاوتی لبلات تا میوت میوت خواه ای میتونم مسیرسیس نشنالوانی سکت خیلی امیت هستند که قنا اینترست بوده سیم دارم که قنا کافی سعوت اگه تو نبود خود نرود مکی سعوت خواری که من اتیله بس مکی سعوت خواهم گوسا خیلی که من تا خود تاکیدی از خالد شیرات گینه ایستم بایکو زالی هم نشنا لوانیه ده سعی اینترسو با برلینیس بازاری اسب اون اوت سب تون داغ نشنت رامدنی خانیا برلینشی شوید اسم مکی ارتی زالی سول را قدرت اتیلیس کرد مولو باشی مام خواره بله اکتوانه بولی اوکوری اکتیا استوپس کای چی نت سو که اردگولی ممخماره بلی برلیش. پای مکی رات کم اون دا. منم دت خودن اینطور منم دوی غدی مودیس برلیس مودیس کره ولی پرگلبش شاورم هش منت ایله آباز. از کارونم دیگه از ویروس هم ده ماشین آنو اکتیورا چاو دیادی. نو ماشین کام پنا بیست درس ویر آنو از شاورم میاد. اما درس قید ولی مگه من خلاق کرگرت هم دفتر نبوده ایم مغازیشی مغازیشی می دیان دقید ولی به نیکس مکی استای. این درس مگه لچه ما به کوبر به ممتصره اوت خویلی است. از بیچه دا نه خس اوره بیاید دنو اما زمیت ایتان میتونه سه سه سیقارولی ترت ها که تب قلب پذیرتی ای سوس خواهی متیم ادیس مارت سیقارولیت سک میس میمارت رات که من دایسو کو ریاکتیا که ایده اپرومت موتیواسیا سکوت لفت آوتسیله بود این دو گفت نبیچه است آرا اوکان آرا ویتر شم تخواشی راست کم نیست مگ ادغیس راه ریسیم تاواری گیدی دام پود نبلیس میر دانه خولی برندی را خصیت سات عرب سمگی سعی درسو آویت سیتر راه ریزام راول پروانیا سمگی خصیتی
იმიტომ რომ თითოული, აი რო გადახედა ჩვენს თამაშიურებს, სულ სხვადასხვა დრაივი დევს, სხვადასხვა განწყობა დევს თითოეულ თამაშიურში. და ეს მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მე თან ჩემი თავი ვერ ამოხსენი. და ანუ ვერ ვიძახე. იმიტომ რომ იმდენად მრავალფეროვანი ხარ, ვერ მიხვდი რომელი ხო, ანუ ვერ ხვდები. დარქვა შენ თავს. ზუსტად, ანუ crazy dark-ი ეს, ანუ მართლა ნუ აჯაბსანდალია სრულიად, იმიტომ რომ აი არაჩვეულებრივი კერძია სხვა თავში. აუ მე ასევე ძალიან მიყვა. მაგის აღძრული ნარატივიც გამოგვივიდა. სამზარეულოშიც ასეთივე ნიჭიერი ხარ, როგორც. აუ ძიარ, ჩემი ჰობია ყურება. საჭველების კეთების ყურება ჩემი ჰობი და სულ მინდა რომ ვაკეთო, მაგრამ ჯერჯერობით მაგამდე ვერ მივედი. ერთ ორ რაღაცას კი ვაკეთე, მაგრამ გემრიელად ვაკეთე. ისე ყველაფერს რაღაცებს ვაყრი. როგორც ამუშავებს და დაგემოვნება აუცილებლად, არა მხოლოდ ყურება. ყურებით ვერ უნაყრდებით. რა თქმა უნდა, დაგემოვნება აუცილებელია. შეიძლება ხო, ფსიქოლოგიურად დავნაყრდეთ ყურებით, თუმცა დაგემოვნებას კიდევ თავისი სიამოვნება აქვს, ასე რომ გურმანად შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოგაცხადოთ. კი ბატონო, შესაძლებელია. სამომავლოდ შეიძლება ახალი ბიზნესიც ვიხილოთ მაისში. ოი, მე ძაძა ცხოვრებაში. ოც კუკინგი, გასტრონომიული. დიდი სიამოვნებით. მაიკო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. სხვა ჩვენს ასეც ვამბობთ ნარატივში შემდეგ სრულდება და თუ მაია სირაძის რესტორანს აღმოვაჩენთ სათმე საქართველოში. არ დაგიკვირდეთ. საერთაშორისო ბერლინშის მაკისთან ერთად, სადაც მაკი ასოცირდება გემრიელობასთან. კი. შეგვიძლია რომ ეს ბრენდი განვითაროთ ამ მიმართულებითაც. რა არის ის სამომავლო მთავარი გეგმა, რომელსაც გვიტოვებ მაია და ბრუნდებით კვლავ უკვე შესრულებული გეგმით. იცით რა არის? აი მომავალზე ლაპარაკი მიჭირს, იმიტომ რომ მირჩევნია ზუსტად გავაკეთო შევქნა, წერტილი დაესვა. ესეც ლიდერის ხასიათია, კი ბატონო. ხო და მე მოსვლა და თქვა და ჭორაობა, რა იმეიცი რა ვქენი, აი მე ის ვქენი, მე ის ვქენი. მოკლედ დაასრულე, მოკლედ ანუ ჩემი ის მოდი მე ჩემს ჭირს იქნება, რომ მოდი ვიშრომა თავ დაუზოგავად. და უცებად ესეთი შრომა ზუსტ წერტილამდე და ტოპამდე მიგიყვან. და არ შეუშინდეთ წინაღობებს. Go go girl. Go girl. საკავ ხარ, საერთელი მინიშნებები ხელზე გვაქვს მომგული. ბატონო, არ ჩერდებით წარმატებისთვის, ვახწევთ მსოფლიო წარმატებას, როგორც უკვე შეგვაჩვიეთ, რა თქმა უნდა და განვაგრძობთ სიამაყის შეგრძნებით ტირაჟირებას სმაკის წარმატებების. ძალიან დიდი მადლობა. მაია სირაძეს სმაკის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ძალიან ძლიერი მუხტით, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მიღწევებით, რომელსაც აუცილებლად განაგრძობს და დაგვპირდა რომ ექსკლუზივებსაც მოგვაჭრის. ხომ ასეა მაია? რა თქმა უნდა. მეთანხმება. მეთანხმება რომ ექსკლუზივებიც გვექნება, შესაბამისად ძალიან გვახარებს რა თქმა უნდა მაიას წარმატება და განვითარება ქვეყნისთვის სასარგებლო საქმე. ცხადია, ჩვენ უნდა ვამაყობდეთ სწორედ ქართული პროდუქტით, რომელიც გვასახელებს საერთაშორისო და გვეღურმავებს კომუნიკაციებს და სასარგებლო თანამშრომლობას. ეს არის ქვეყნის წარმატება, ცხადია, ნიჭიერი ადამიანების აღმოჩენა და ამ ყველაფრის გადმოცემა და გადაცემა ერთმანეთისთვის. We'll be right back.